ქარელის რაიონის ხუთი მკვიდრი, რომლებიც გუშინ საქართველოს ხელისუფლების მიერ არაკონტროლირებად ტერიტორიაზე აღმოჩნდნენ, გაათავისუფლეს. ამის შესახებ ინტერპრეს ნიუს პოლიციის შიდა ქართლის სამხარეო სამართველოს უფროსმა ვლადიმერ ჯუღელმა განუცხადა. ქარელის რაიონის ხუთი მკვიდრის გატაცების შესახებ ინფორმაცია გუშინ გავრცელდა. ცხინვალის დე-ფაქტო სახელმწიფო უშიშროების კომიტეტის ინფორმაციით, გუშინ საქართველოს ხუთი მოქალაქე, თამას ხარაზიშვილი, გენადი ხარაზიშვილი, რობინზონ ხარაზიშვილი, ტარიელ ჯერანოვი და ფრიდონ ჯერანოვი დააკავეს. ოსი კრიმინალების ტყვეობიდან გათავისუფლებული ქარელის რაიონის ხუთი მცხოვრები გორის პოლიციის სამართველოში უკვე დაკითხეს. როგორც ინტერპრეს ნიუს შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელმა შოთაუტიაშვილმა განუცხადა, მათ არანაირი ფიზიკური ზეწოლის ნიშნები არ აღენიშნებათ. მისივე ინფორმაციით, გატაცებულთა გათავისუფლება ყოველგვარი წინაპირობის გარეშე მოხდა. ყოფილი ტყვეები გორის პოლიციის სამართველოს შენობაში ევროკავშირის მონიტორებსაც შეხვდნენ. შოთაუტიაშვილის განცხადებით, ქართული მხარე უახლოეს პერიოდში ასევე ელოდება ინფორმაციას 26 ოქტომბერს თუშეთის რაიონის ტერიტორიაზე რუსი მესაზღვრეების მიერ დაკავებული 16 ქართველის გათავისუფლებასთან დაკავშირებით.